მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდა ისეთი დღის პროგნოზები, ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ორშაბათი დღის პროგნოზი. ნახოთ აბა, რას გთავაზობთ ტარო. რა ინფორმაციას გთავაზობთ ორშაბათი დღისთვის? ნახოთ აბა. ზოგადად როგორ ხედავს ორშაბათ დღეს? ნახოთ. ლენორმანი. როგორ ხედავს ორშაბათ დღეს თქვენთვის ზოგადად? დარჩით, მიყურეთ, მომისმინეთ, შეიძლება თქვენი ხოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვისაუბრებ, ვიზედაც რეზონირდება აი ეს ინფორმაცია. ნახეთ, პირველი ვარიანტისთვის ამოვიდა აი ესეთი ინფორმაცია, მშვენიერი, ძალიან კარგი, რაც დაკავშირებულია ოჯახთან, სახლთან, შეიძლება უძრავი ქონების ყიდვასთან და რაღაცა კარგი ამბის დაწყებასთან. აქ თქვენ გვერდში გიდგათ თასების მეფე. კარგით, შემდეგ ვაგრძელებთ. პირადი ურთიერთობა პირველი ვარიანტისთვის, ორშაბათი დღის გადასახედიდან. როგორ ხედავს? როგორ ხედავს? ნახოთ აბა. პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა. ამოვიდა ესეთი ინფორმაცია, ეს არის პაჟის კვერთხი. აქ ჩანს არასერიოზული პიროვნება, რომლის გრძნობებსაც მაინც არ უნდა დაეყრდნოთ. კი, როგორ არა, სურვილი ჩანს, თითქოს ერთი შეხედვით ძალიან დიდი სურვილიც, მაგრამ ეს არის მხოლოდ სურვილი, ხორციელი სურვილი, რაღაცა ინტერესი თქვენს მიმართ. მისი გრძნობები მთლად სარწმუნო არ არის. ეს არის ახლად დაწყებული ურთიერთობა, ან შეიძლება ახლად დაიწყოს. აი ნახეთ, ამოვიდა კიდევაც ეს პიროვნება. დიდი გრძნობები, დიდი, იცით როგორი? Ну, გრძნობები არის, მაგრამ გრძნობებსაც ხო გააჩნიათ და გრძნობებსაც ხო ამ კაცის ინტერესი ჩანს თქვენს მიმართ. მიმართ. ფიზიკური ინტერესი. აქ ამოვიდა ცხრიანი, აკვია იმას, ხმლები, ცხრიანი ხმლები. კიდევ და კიდევ გაგფრთხილებთ, რომ ბოლომდე არენდოთ ამ ურთიერთობას. შეიძლება რაღაცა სტაბილური ურთიერთობა იყოს და შეიძლება იყოს შენიღბული პიროვნება, რომელსაც ბოლომდე არენდოთ, რომ შემდეგ кошмарат არ გექცეთ ცხოვრება. ერთი სიტყვით ტარო გირჩევთ, რომ არ შეგიყვარდეთ ეს პიროვნება. აი ესეთი სიტუაცია. მოდით ვნახოთ, რამდენად აქვს ამ ურთიერთობას გაგრძელების პერსპექტივა. აქ ჩანს 10-იანი მონეტა, 10-იანების მონეტა. თითქოს მოიაზრება რაღაცა დაოჯახება. თქვენ ფიქრობთ რაღაცა დაოჯახებას ამ პიროვნებაზე. გაქვთ თითქოს სურვილი, მაგრამ ვნახოთ აბა რა ხდება შემდეგ. აი ნახეთ, თქვენთვის ეს პიროვნება როგორც წარმოგიდგენიათ, როგორც ოჯახის мама, როგორც მეუღლე, რაღაც აი ესეთი, მაგრამ ეს პიროვნება ბოლომდე ვერ წყვეტს თქვენთან ურთიერთობის გაგრძელებას. ხან იქით, ხან აქეთ რაღაცნაირად მერყეობს, არ უნდა თითქოს ოჯახის შექმნა და გასერიოზულება ამ ურთიერთობის. აქ ამოვიდა კვერთხების ტულზი. Ну, დიდი სურვილია თქვენი, რა თქმა უნდა, დიდი სურვილი და მონდომება. მოდით ვნახოთ აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები არის ისეთი, რომელიც თქვენ გულს გიხარებთ. გულს გიხარებთ, გესმით, მაგრამ სერიოზულად ნუ მიიღებთ ძალიან გთხოვთ ამ გრძნობებს. ეს შეიძლება ეხლა ეს ინფორმაცია თქვენ არ გაწყობდეთ, არ მოგწონდეთ, მაგრამ ინფორმაცია არ ტყუის, ესეა, ესე ჩანს ყოველ შემთხვევაში. აქ ჩანს აი თქვენი მონდომება ჩანს 10-იანი კვერთხების, რომ აი ყველანაირად ვთქვით, რომ ეს ურთიერთობა შეინარჩუნოთ და ეს ურთიერთობა გაასერიოზულოთ ისე, როგორც თქვენ გინდათ. და ამოდის აქვე ხმლის მეფე.
რომელიც საქმე-საქმეზე რომ მიდგეს, თქვენ რომ დაუშვათ დაჟინებით მოითხოვთ ამ პიროვნებას ან დაოჯახებას, ის ძალიან მტკიცედ დაგიდგებათ რომ და გეტყვით რომ მე ეხლა ამისთვის არ ვარ მზად, გესმით რაღაც აი ესე ესეთნაირად. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვენთან ურთიერთობა არ უნდა. მოდით ნახოთ მისი სულიერი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. როგორ გრძნობს ეს პიროვნება თქვენთან თავს. აი ნახეთ, მისი სულიერი დამოკიდებულება. ეს პიროვნება არის მამაკაცის საყვარელი. მამაკაცის საყვარელი, რომელიც არ მოიაზრება თქვენს ცხოვრებაში როგორც მეუღლე, მინდა გითხრათ. ხო, და აბა ნახოთ როგორია პერსპექტივა თქვენი დაოჯახების, ნახოთ აბა თქვენი დაოჯახების პერსპექტივა, არა ჩემოკარგო დაოჯახების იმედი ამ პიროვნებას და ნუ გექნებათ. მოდით მოკლედ შევეკითხოთ ამ პიროვნებას და ნუ გექნებათ დაოჯახების პერსპექტივა და მოდით შევეკითხოთ თქვენ სპირაცზე პირველი ვარიანტისთვის, შემდეგ როგორი იქნება. ა თუმცა თავ შევიკავებ, მეტყვი ეს არის მაინც საჯარო გასვლა. ვისაც მოგესურვებათ უფრო პირადი, ასე ვთქვათ, პერსონალურად აროს გასვლა, ეს უფრო სხვა თემა. მაშინ პირადად უნდა დამეკავშირდეთ. კარგით, განვაგრძოთ შემდეგ პირველი ვარიანტისთვის, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ნახოთ. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები დღის გზაზე. მაგალითად, ორშაბათ დღეს დილით ნუ წახვალთ თქვენ საქმეზე, რამდენადაც შანსი არის რომ არ გამოვიდეს ეს ამბავი, ეს საქმე. ნახოთ აბა პერსპექტივა, აი აქ ამოვიდა რვიანები, ეს ახმლების რვიანები. აი რაღაც საზოგადოებაში, რაღაც სახელმწიფო სტრუქტურასთან გაქვთ თითქოს საქმე, რაღაც სამსახურთან გაქვთ საქმე და ნუ წახვალთ ხვალინდელი დღე, მოდით ამისთვის ნუ გექნებათ, გადასდეთ ეს თქვენი რაღაცა ფინანსური რაღაცა საქმიანობა, რასაც თქვენ აპირებთ ხვალ. აი ნახეთ, კიდე მესამე არგანიც ამოვიდა, რომელიც ამას ადასტურებს, რომ თქვენ ხვალინდელი დღე არ უნდა დაუთმოთ აი ამ რაღაცა ფინანსურ საკითხებს, რაც არის თქვენი გადასაწყვეტი. ოღონდაც ხვალ ნუ და ზეგ გააკეთეთ, ხო? ხვალ არის რაღაცა ხელისშემშლელი ფაქტორები. შემდეგ თქვენი ჯანმრთელობა ორშაბათი დღისთვის, ნახოთ აბა როგორ გამოიყურება თქვენი ჯანმრთელობა ორშაბათი დღისთვის. ჯანმრთელობის საკითხი. ჯანმრთელობის საკითხი ასეთია, რაღაცა ღელვა გაქვთ თქვენ ჯანმრთელობასთან მიმართებაში, აქ ამოვიდა ხმლების შვიდიანი, ეს არის რაღაც ენერგიის ხარჯვა, ენერგიისგან გამოფიტვა, ასე ვთქვათ. შეიძლება ეს დაკავშირებულია სამუშაოსთან, შეიძლება ეს დაკავშირო. აი ნახეთ, ენერგიებისგან გამოფიტვა ჩანს რაღაცა პირველი ვარიანტისთვის. აბა შეხედეთ თქვენ თავს, დააკვირდით თუ თქვათ დაღლილობას გრძნობთ ან რაღაცა, აუცილებლად მოახდინეთ თქვენი თავის რეაბილიტაცია და დასვენება და იზრუნეთ ამ საკითხზე. ისრუნეთ ამ საკითხზე. თქვენი გადაღლილობა ჩანს, დიდიანი კვერთხები. თქვენი გადაღლილობა ჩანს, აი აქ გამოფიტვა. და მიაქციეთ ყურადღება. ო, აი გამაფრთხილებელი არგანიც ამოვიდა. აუცილებლად ჯანმრთელობის საკითხს მიაქციეთ ყურადღება. პირველი ვარიანტი ჯანმრთელობა, აი ასეთი იყო. შემდეგ ხალხთან დამოკიდებულება, ხალხთან ურთიერთობა, ნახოთ აბა. ხალხთან ურთიერთობა როგორ ხედავს ლენორმანი? ეს ხალხთან ურთიერთობას აქ ჩანს ექვსიანების ხმლები, ხმალი. ხო, რაც შეეხება ადამიანებთან ურთიერთობას პირველი ვარიანტისთვის, ორშაბათი დღე, თქვენი ეს ემოციური, ფსიქოემოციური მდგომარეობა და ფიზიკური მდგომარეობა აისახება თქვენს ურთიერთობაზე და ოჯახის წევრებთან და ზოგადად საზოგადოებასთან. ამიტომ თქვენთვის აუცილებელია რეაბილიტაცია. აშკარად ლენორმანმა დაიჭირა ვიღაც კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია და იმას მაწვდის. შემდეგ ჩანაფიქრი, ორშაბათი დღის ჩანაფიქრი, ნახოთ. ორშაბათი დღის ჩანაფიქრი. ორშაბათი დღის ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრი, ნახოთ აბა.
ათიანების ხმლები, რაღაცას გაქვთ თქვენ ჩანაფიქრი, რომ ორ შაბათ დღეს ეს აუცილებლად უნდა გააკეთოთ, რომ ეს აუცილებლად უნდა მოახდინოთ დღის გზაზე. დღის გზა გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული და სამყარო დგას თქვენს გვერდით. თქვენ როტომ გზას გინათებთ აი ეს რაღაცა ნათელი ენერგიები. Და ამოვიდა მესამე არგანიც, რომელიც აგრეთვე თქვენ გაფრთხილებთ. კი ბატონო, ეს ეხება რაღაცა ფინანსებს, მაგრამ ფინანსების განყოფილ ფინანსების თემაში ამოვიდა ესეთი საკითხი, ესეთი ინფორმაცია, რომ თქვენ უნდა შეიკავოთ თავი ორ შაბათ დღეს რაღაც ფინანსური საკითხების გადაწყვეტაში და აქაც ამოვიდა ესეთი ინფორმაცია, რომ თქვენ შეცვალოთ ეს სვალინდელი თქვენი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ეს არასწორი იქნება თქვენი გადაწყვეტილება, გესმით? არ იქნება სწორი. Და ამიტომ თავი შეიკავეთ ხვალ აი რაღაცა ფინანსურ საკითხებს, ფინანსურ რაღაც ოპერაციებს, ან სეს ან შეიძლება თანხის ესხება გინდათ ბანკიდან, ან რაღაცა რაც ფინანსებს ეხება. ესეთი იყო პირველი ვარიანტი. ეხლა რაც შეეხება მეორე ვარიანტს. რაც შეეხება მეორე ვარიანტს, შემოკარგებო, ვნახოთ. მეორე ვარიანტი ორშაბათი დღისთვის. ორშაბათი დღისთვის მეორე ვარიანტი, აქაც ჩანს ექვსიანების ხმლები. ეს არის ექვსიანების ხმლები. ეს ნიშნავს, რომ რაღაცა კონფლიქტის ზონიდან თქვენი გასვლა ჩანს. თითქოს რაღაცა დაცული ხართ თქვენ უფრო აი ამ კონფლიქტიდან, რაღაც თავი არიდება ჩანს, რაღაც ესეთი სიტუაცია. აბა ნახოთ, რას ეხება ეს. ნახოთაბა. პირადი ურთიერთობა პირველი ვარიანტისთვის, პირადი ურთიერთობა პირველი ვარიანტისთვის, ნახოთ როგორ ხედავს. აქაც ჩანს რაღაც ესეთი თითქოს დამთავრება, დასრულება, რაღაც ხმლების პაჟი ჩანს. ეს არის ცოტა ისეთი აგრესიული ადამიანი, აგრესიული პარტნიორი, რომელიც კონფლიქტურ ურთიერთობაშია თქვენთან. მე არ ვიცი, რატომ მოდის ასეთი ინფორმაცია, აი აქ ჩანხართ თქვენც და თქვენთვის ეს ურთიერთობა არის ფრიად მნიშვნელოვანი და თქვენთვის ეს არის ტკივილიანი ურთიერთობა. აი აქ ამოვიდა ხმლის ტუზი, ეს არის ემოციური გარღვევა და თქვენ ამოხედით აი ამ დამოკიდებულებაში. ნახოთ ახლა ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ასეთია, ჩემოკარგებო. აქ ჩანს ათიანის კვერთხები, თქვენ როიტყვენ, აი ზურგს აქცევთ აი ამ სიტუაციას და ძალიან კარგი. და იჩენთ გონიერებას და როიტყვენ აგრძელებთ თქვენს გზას. მშვენიერია, მივესალმები მე ამას. თქვენი ემოციების მიუხედავად და თქვენი აი ამ სტრესის მიუხედავად თქვენ აგრძელებთ მშვენიერად კარგად გზას და მოდით ვნახოთ ძალიან ისე ახლო მომავალში თქვენი პირადი ურთიერთობები, პირადი საკითხები. აი ნახეთ, მეორე ვარიანტისთვის ამოვიდა ესეთი მშვენიერი დამამშვიდებელი ინფორმაცია. ეს არის რაღაც ახალი ურთიერთობის დასაწყისი და ამისთვის არის ჩანს გზაც. და ეს გზა თქვენ უნდა მონახოთ. ეს იყო მეორე ვარიანტის პირადი ურთიერთობები. შემდეგ გადავიდეთ ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, მეორე ვარიანტი. ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, მეორე ვარიანტისთვის. ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, რაღაცა გელოდებათ თქვენ, მონეტების ათიანი, ეს არის გადასარევი, შეიძლება უძრავი ქონების ყიდვა, შეიძლება ახალი სამსახურის დაწყება, რაღაც ახალი სიახლე ფინანსებთან დაკავშირებით, რაღაცა სინათლე და გამონათება. აი ნახეთ, ფინანსები, ფინანსური მიმართულებით გადასარევად გიმართლებთ თქვენ ორშაბათ დღეს. ორშაბათი დღეს შეიძლება იყოს ფინანსური მიმართულებით არის თქვენი. ჯანმრთელობა ვნახოთ ახლა. ჯანმრთელობის მიმართულებით როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ჯანმრთელობას? მცირედი ნერვიულობა ჩანს რაღაც საკითხთან დაკავშირებით, შეიძლება იყოს თქვენი მარტოობა, ან შეიძლება იყოს რაღაც ესე სახელმწიფო სტრუქტურა, შეიძლება იყოს ბანკი, მოკლედ თქვენი რაღაცა ფიქრი ჩანს ამასთან დაკავშირებით და აი ეს რამდენადმე ანეიტრალებს თითქოს, აი ამ რაღაცა დაბალანსება ხდება.
აი ნახეთ თქვენი ფიქრი აი ამ რაღაცა თანხებზე და ვნახოთ რამდენად არის ეს თანხები დაკავშირებულია რაღაცა წარმატებასთან. თქვენი ფიქრები არის საფუძველი მოკლებული, იმიტომ რომ თქვენ გელოდებათ რაღაც საქმეში გამარჯვება. აი ნახეთ, გამარჯვება ჩანს. Да, ეს არის სახელმწიფო სტრუქტურა, სახელმწიფო წარმომადგენელი, რომლისგანაც თქვენ მიიღებთ აი ძალიან ისეთ მხარდაჭერას. ეს მით მხარდაჭერას და ამით თქვენ იქნებით ძალიან კმაყოფილი. ეს რაც შეეხება ფინანსები. შემდეგ ჯანმრთელობა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის. ჯანმრთელობა მეორე ვარიანტისთვის. ჯანმრთელობა მეორე ვარიანტის ის მშვენიერი კარგი თასების რვიანი ჩანს აქ. ანუ ეს იმით ნიშანია, რომ თქვენი საფიქრალი მიდის წარსულში. წარსულში და გტოვებთ თქვენ და ეხლა უკვე მომავალი თქვენია, ხო? თქვენია მომავალი და ვნახოთ აბა რას გეუბნებათ, რა მოიჩქარის თქვენთვის მომავლიდან, ორშაბათი დღის გადასახედიდან. აქ ჩანს ცხრიანი ხმლები, ცოტა რაღაც განცდებში ხართ შემოკარგო და ესეც უნდა გაუშვათ, ესეც წარსულისკენ მიდის და აი ნახეთ რა მოდის თქვენთვის მომავლიდან. მომავლიდან მოდის სიხარული და ეს ეხება უფრო ახალგაზრდა პიროვნებას, პარტნიორს, მამაკაცს, როგორც ჩანს აქ ვალეტი, თასის ვალეტი ამოვიდა, ანუ გულის ვალეტი. ეს არის დაკავშირებული სიყვარულთან, რაღაც ახალ ურთიერთობასთან, რომანტიკულ ურთიერთობასთან და არა მომრიცხული რომ დაოჯახებასთანაც. აუ ნახეთ, არ არის გამორიცხული დაოჯახებასთან მეთქი, რომ ვახსენე ამოვიდა კიდევაც ესეთი არგანი. საოცარი არ არის. მეორე ვარიანტისთვის ნახეთ. და მოდით ახლა ორშაბათი დღის ჩანაფიქრი და ასე დავამთავროთ ეს ჩვენი დღევანდელი საუბარი და გაწვდით მე თქვენ ორშაბათი დღის პროგნოზს. ესე იგი ორშაბათი დღის ჩანაფიქრი ნახოთ აბა თქვენი ჩანაფიქრი ორშაბათი დღისთვის. ორშაბათი დღის ჩანაფიქრი. აქაც ამოვიდა ესეთი რაღაცა, თქვენი რაღაცა ფიქრები ჩანს რაღაცა წარსულზე და ეს აუცილებლად უნდა გაუშვათ თქვენი წარსული აუცილებლად, იმიტომ რომ წარსული არის მკვდარი. ჩვენ ვცხოვრობთ მომავლით, ხო? მომავლისთვის ვცხოვრობთ. ჩვენ ცხოვრება არის მომავალი და ჩვენ თვითონ უნდა შევქმნათ ეს კარგი ბედნიერი მომავალი. აი ნახეთ თქვენი მომავალი შემოკარგო, თქვენი მომავალი, თქვენი ჩანაფიქრი ორშაბათი დღის. ორშაბათი დღისთვის თქვენი ჩანაფიქრი, არაფერზე არა გაქვთ თქვენი სანერვიულო და აი თქვენი გზა, რომელიც იწყება აი აქედან, აი ამ წარსული გაიძულებთ თქვენ რომ გადადგათ ეს ნაბიჯები, რომელიც გზას გიჩვენებთ და დაადგეთ თქვენ ამ გზას, რომელიც მიგიყვანთ დიდ გამარჯვებამდე. ეს არის დიდი გამარჯვება მართლაც, ტუზების მონეტები, მონეტა ამოვიდა, მონეტების ტუზი უფრო სწორად. და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და წარმატება აი ამ ფონზე. და აი მესამე არკანიც ამოვიღე ამასთან დაკავშირებით, ამან დაადასტურა კიდევ უფრო მეტად. ეს არის დაკავშირებული რაღაც ახალი საქმის წამოწყება და რაღაც საქმეში იმარჯვებთ. კარგით, ეს იყო ორ ვარიანტად მოგაწოდეთ მე თქვენ ორ შაბათი დღის პროგნოზი ორ ვარიანტად. მოგაწოდეთ ორშაბათის პროგნოზი, როგორი იქნება თქვენთვის ორშაბათი დღე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწყაბეთ ეს მადლიერება აუცილებელი ამ ინფორმაციის მიღებისთვის, როგორც თქვენთვის, ასევე ტაროსთვის, ჩემთვისაც როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. კიდევ რისი თქმა მინდოდა, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. ასეთი მომსახურება არის ფასიანი და უფრო მეტი ინფორმაცია მიიღეთ პირადად გასაუბრების დროს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და წარმატებული ორშაბათი დღე გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.